როგორია ფასები ძირითად საკვე პროდუქტებზე. დავიწყოთ ჯერ აგრალური ბაზრიდან, საიდანაც გვერდება რაც უკვე წარმოდგენილი ნინი ლონგურაშვილი. ნინი, დილამშვიდობისა, გისმენთ ყურადღებით. ალბათ ნავთობის ბაზარში იმყოფები, ყველაზე ახლო ლოკაციას შეარჩევდი და აბაგელოდები. დილამშვიდობისა, ანა გიორგი, მივესალმები საქმენდილის მაყურებელს. კი, ნავთლუღის ბაზრიდან სიახლოვესთან არა და ერთ-ერთი ყველაზე დაბალფასიანი, ესე რომ ვთქვათ, ბაზარი არის და ალბათ მაყურებლისთვისაც იმ ინფლაციიდან, ლარის კურსიდან თუ საწვავის იმპორტზე გაზრდილი ღირებულებიდან გამომდინარეც, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ხელსაყრელი ბაზარი არის პროდუქტების საყიდლად. ნავთლუღის ბაზარში მაყურებელს ვეტყვი, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოვაჭრები ამბობენ, რომ ძალიან სწრაფად იზრდება პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ფასები. მე შემიძლია ვთქვა, რომ წინა კვირასთან შედარებით, რაც თათია ჩაფიჩაძემ გასულ ორშაბათ დილას ამცნო ჩვენს მაყურებელს, ის ფასები არის ჯერჯერობით შენარჩუნებული, თუმცა მოვაჭრები გვეუბნებიან, რომ ეს ფასები როდემდე შენარჩუნდება, ნუ რა თქმა უნდა უცნობია და ჯერ არიციან. რაც შეეხება ახლა ფასებს, მე დილიდან, ესე იგი როგორც ბაზარში ერთ-ერთ მომხმარე, მოსულ დილაუთენია მომხმარებელს, მოვაგროვე რამდენიმე პროდუქტი, აი მაყურებელს ვაჩვენებ, შევაგროვე პირველადი მოხმარების პროდუქტები, რომელსაც მე სხვათა შორის ყოველ კვირეულად მიწევს, რომ ჩემს სახლთან მაღაზიის სიახლო რაც არის იქ შევიძინო ხოლმე და შესაბამისად უფრო მაღალფასად ვყიდულობ რაც ბაზარში არის და რა თქმა უნდა ამ შანსს მე ხელიდან არ გავუშვებდი და ახლა თქვენთან ერთად ავწონი აი ამ პროდუქტებს აქ და გავიგებ თქვენთან ერთად იმ ფას თუ რა დამიჯდება ბაზარში პირველადი მოხმარების პროდუქტები. მე მაქვს შერჩეული კარტოფილიც, სტაფილოც, ხილიც და ასე შემდეგ. აუ, გეხვეწები, ამიწონე. მე ამასობაში სანამ თქვენ ამიწონით, მე მაყურებელს მივაწვდი ფასებს, რა ღირს ბაზარში პროდუქტი და დაგიბრუნდები. მადლობა. ხო, რაც შეეხება ახლა უკვე ფასებს. სანამ ჩემი პროდუქტი აიწონება, ესე რომ ვთქვათ, და თქვენთან ერთად გავიგებ, თუ რა დამიჯდება, მაყურებელს ვეტყვი, რომ მომხმარებლების სიმცირეს მიუხედავად იმისა, რომ ორშაბათი დილაა, ნავთლუღი ნამდვილად არ უჩივის და ჩვენი ხედვით დღეს დილიდან, რაც აქ ვიმყოფებით, დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში საკმაოდ ბევრი ადამიანი არის მოსული ბაზარში. რაც შეეხება ახლა ფასებს, დავიწყე პირველ რიგში ხილის ფასებით და ეკრანზე გამოჩნდება ახლა გრაფიკაც თვალსაჩინოებისთვის, თუ რა ღირს ნავთლუღის ბაზარში ხილი. მანდარინის ფასს რაც შეეხება, მანდარინის ფასი განსხვავებული არის ხარისხის მიხედვით, დაახლოებით ლარი და 50-დან იწყება და 3-ნახევრამდეც კი ადის და გურამ შეგიძლია აჩვენო ხარისხში და სგულისხმობ, არის პატარა ზომის მანდარინები და არის დიდი ზომის მანდარინები და შესაბამისად ფასიც ამის მიხედვით მერყეობს. რაც შეეხება კარალიოკის ფასს, კარალიოკეც დაახლოებით იგივე ღირებულების არის და ლარნახევრიდან ზევით იწყება. ბანანს რაც შეეხება, ლარი და 70 ღირს, ასევე მსხალი ლარი და 60-დან იწყება და ესეც ხარისხზე არის დამოკიდებული და ასევე იმაზე თუ რომელი სოფლიდან არის, ასე რომ ვთქვათ, ნავთლუღის ბაზარში ჩამოტანილი. აი უკვე რაც შეეხება ფორთოხალს, ფორთოხალი ღირს ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ღირებული ხილი არის, ციტრუსის ფასი დაახლოებით 3 ლარიდან იწყება. ეს რაც შეეხება ხილს. ახლა უკვე გადავალ ბოსტნეულის ფასებზე. რაც შეეხება ბოსტნეულს ნავთლუღის ბაზარში, კარტოფილის ფასი არის ლარი და 30, ასევე სტაფილოც ღირს ლარი და 30, კიტრის ფას რაც შეეხება ლარი და 60-დან იწყება, თუმცა ესეც მერყეობს და ასევე პამიდორის ფასი მერყეობს დაახლოებით 2-50-დან, ზოგიან შეიძლება ლარი და 70-ათაც შეგხვდეთ და ასევე 3-ნახევარიც კი ღირს, ესეც დამოკიდებული არის ხარისხზე და სოფელზე თუ საიდან არის ჩამოტანილი პამიდორი და ასევე იმაზე მომხმარებლები როგორ დაყოფენ ხოლმე, ვარდისფერი პამიდორი თუ სადილის პამიდორი, მოკლედ ფასები ამაზეა დამოკიდებული. რაც შეეხება ახლა ხორცის ფასებს, მე შევეცდები ახლა შევიდე იმ ადგილას სადაც ხორცი და ყველი იყიდება და მაყურებელს მივაწოდე ინფორმაციას, თუმცა აქვე, რადგან აქ ვარ, უკაცრავად, ეს დახლი თქვენია? კაკალი რა ღირს? 8 ლარიანი არის, 10 ლარიანი არის, 12 ლარიანი. ეს არის შემოტანილი ჯიშების, რა თქმა უნდა. კი. და რამდენი შეიძლება გაიზარდოს? აი, საახალწლოდ ადამიანები ხო უკვე ემზადებიან. კ
გაზდაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მოსახლეობას რომ მოდის რომ უნდა ყიდლოდნენ 2 კილოს, ეხლა ყიდლობენ 9 კილოს. საშუალება არ აქვს და რამდენად მოთხოვნილება გაიზრდება, მაგას ვერ ვიტყვით. და ნიგოზი? ნიგოზი. უკვე გარჩეული ნიგოზი. გარჩეული ნიგოზები არის 25 ლარი, 27, 28, 30-იც არის. ალბათ ეს დამოკიდებული არის ხარისხზეც, ხო? თუ რა რომ რა ხარისხეს არის. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. რა შეეხება ახლა უკვე დაპირებულ ხორცის და ყველის ფას, გურამ წამომხევი. ნავთლუღის ბაზარში აი ეს არის ის განყოფილება, სადაც ხორცი იყიდება. როგორც მითხრეს, ხორცი, საქონლის ხორცი 18 ლარი ღირს, ხო, სწორად? და ასევე რა ღირს ღორის ხორცი? 15 ლარი. 15 ლარი? მე ჯამთელი ვარ, გასა რა თქმა უნდა. არა, კარგია, პირბადე უნდა გეკეთოთ, კაცო. თქვენი ჯანმრთელობისთვის არის პირველ რიგში საჭირო. ხორცის საქონლის ფასი, აი როგორ დაყო, ან დაყოფილად როგორ არის ფასები? 18 ლარიდან იწყება თუ 18 ლარი? 18 ლარიდან იწყება. კი. სადამდე? სადღაც 23 ლარამდე. 23 ლარამდე? ხორცის ფასი? ხორცი 15-ია მნიშვნელობა არა, ერთი. მადლობა ძალიან დიდი. რა შეეხება ახლა უკვე ყველის ფას, ყველის ფასიც რა თქმა უნდა იმერულ სულგუნ სხვადასხვა ფასები აქვს. იმერულის ღირებულება არის თორცდები 18 ლარი. არა, 18 ლარი არ არის? რამდენი? არა, მე არა ვარ ისა, რა ქვია, გამყიდველი. აა 12 და 50. ბოდიშ, 12 და 50. სულგუნი რა ღირს? სულგუნი ღირს თვალწდები რამდენიმე წუთის წინ მითხეს 16 ლარი. მოკლედ ბაზარში რაც შეიძლება რომ ბაზრიდან მომხმარებელმა წაიღოს დილით, აი ეს პროდუქტები, პირველადი მომხმარების პროდუქტებზე ფასები ასეთი არის. მე რამდენიმე წუთში შემოგერცებით უკვე მაღაზიის ფასებით თუ რა ღირს მაღაზიაში, აი აღნიშნული პროდუქტები რაც ახლა რაზეც ახლა მოვყევი და უკვე შედარებას გავაკეთებ ნავთლუღის ბაზარსა და მაღაზიის პროდუქტის ფასებს შორის. ბანკის მთავარი ეკონომისტის ნინი, მადლობა. ოთარ ნადარაიას პროგნოზით, თუ ლარის კურსი არსებულ დონეზე შენარჩუნდება, მაშინ ინფლაციის შემცირება არის რეალური. მან ამის შესახებ BMG-სთან საუბრისას ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის არჩილ მესტურიშვილის განცხადების კომენტირებისას გააკეთა, რომლის თანახმად თუ სხვა ახალი რისკები არ გაჩნდა, ეროვნული ბანკი ინფლაციას შეამცირებს 2022 წლის მარტიდან, ანუ ინფლაცია იქნება შემცირებადი სწორედ გაზაფხულიდან მოყოლებული. ჩვენ ყურადღებით ვადევნებთ თელი BMG ტიბისის მთავარი ეკონომისტის ყოველ კვირეულ გზავნილს, რომელიც დღეს განახლდება, მანამდე კი ოთანანდარაიც იქნება ჩვენი სტუმარი, თუმცა ახლა გთავაზობთ ჩვენს დაკვირვებას და ანალიტიკოსებისას, რომლებიც ლარის ნომინალურ და ეფექტურ კურსს აკვირდებოდნენ მთელი კვირის განმავლობაში. ხო, ეს ყოველთვის საინტერესო არის, იმიტომ რომ ძირითადად სამხმარებლო პროდუქცია, მათ შორის სუპერმარკეტებში იქნება, ეს აფთიაქებში თუ იგივე საწვავი, უმეტესწილად არის იმპორტირებული, მათ ღირებულებაზე მნიშვნელოვან გავლენას ხდის ეროვნული ვალუტის კურსი ახდენს, რომელიც დღეისთვის, ანუ ბოლო სამუშაო დღეს გამართულ ბანკთა შორის ვაჭრობის შედეგად დოლართან მიმართებით არის 600 თეთრით გაუფასურებული და 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 3 ლარი და 16 თეთრია. როგორი კვირა ჰქონდა ქართულ ლარს? თათია ჩაფიჩაძე გვერდება ახლა პირდაპირ შედარებით თათია დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. ოქტომბრის ბოლო კვირასთან შედარებით ნოემბრის პირველი სავაჭრო კვირა ლარის გაცრუთი კურსისათვის შედარებით უკეთესი აღმოჩნდა. გასულ კვირას ბლუმბერგის პლატფორმაზე 1 დოლარის ვაჭრობა 3 ლარი და 15 თეთრის ღირებულებით დასრულდა, რაც დოლართან მიმართებით ლარის ნომინალური გაცრუთი კურსის 0.09%-იანი გაუფასურებაა, მაშინ როცა წინა კვირას 0.68%-ით იყო გაუფასურებული. გასულ თვეს კი ლარის ნომინალური კურსი დოლართან მიმართებაში 0.20%-ით გაუფასურდა, თუმცა წლიურ ჭრილში გამყარებულია, კერძოდ 1 იანვრიდან დღემდე ლარი 4.07%-ით არის გამყარებული, თუმცა ამეჩვენებლებით სავაჭრო პარტნიორებში გამორჩეული ადგილი ჩვენს ვალუტას არ უჭირავს, რადგანაც სომხური დრამი 3-ჯერ, ხოლო უკრაინული გრივნა თითქმის 2-ჯერ უფრო მეტითაა გამყარებული. კერძოდ იანვრიდან დღემდე სომხეთის ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით 12.29%-ით გამყარდა, რაც ოქტომბერშიც ყველაზე მეტით 1.96%-ით იყო გამყარებული. ნოემბრის პირველ სავაჭრო კვირას დრამის გამყარებამ 0.46%-ი შეადგინა, რაც ოქტომბრის ბოლო კვირას მცირედით 0.18%-ით იყო გამყარებული. გასული კვირა უკრაინული ვალუტისთვისაც პოზიტიური აღმოჩნდა, რადგან კრივნის ნომინალური გაცვლითი კურსი სავაჭრო კალათის მიხედვით შერჩეული ვალუტებიდან ყველაზე მეტით 0.74%-ით გამყარდა. წლის დასაწყისიდან დღემდე კრივნის გაცვლითი კურსი 7.91%-ით არის გამყარებული. გარდა სომხური დრამისა და უკრაინული გრივნისა, ნოემბრის პირველი სავაჭრო კვირა ჩინური იუანი და იაპონური
ნორმალური იენისთვისაც პოზიტიური აღმოჩნდა, ვინაიდან ისინი გამყარდნენ. დანარჩენი შერჩეული ვალუტები კი გაუფასურდა. გასულ კვირას ყველაზე მეტად 1.55%-ით ბრიტანული სტერლინგი გაუფასურდა, რომელსაც მოყვება საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორების, რუსეთისა და თურქეთის ეროვნული ვალუტების. რუსული რუბლი 1.29%-ით, თურქული ლირა კი 1.92%-ით იყო გაუფასურებული. წლიურ ჭრილში რომ შევხედოთ მონაცემებს, რუბლი 3.07%-ითაა გამყარებული, მაგრამ ლირა ამ შემთხვევაშიც გაუფასურების ტენდენციებს აჩვენებს და ყველაზე მეტით 30.56%-ით იყო გაუფასურებული. ნოემბრის პირველი კვირა ლარისათვის წინა პერიოდთან შედარებით არამხოლოდ ნაკლები გაუფასურებით, არამედ ნაკლები მერყეობითაც გამოირჩეოდა. თუ კი ოქტომბრის ბოლო კვირას ლარის ნომინალური გაცვლითი კურსის მერყეობა 0.28% იყო, გასულ კვირას ეროვნული ვალუტის ყოველდღიური ნომინალური კურსი საშუალოსთან მიმართებით მხოლოდ 0.08%-ით იხრებოდა, რაც ჩინური იუანის მერყეობის შემდეგ ყველაზე მეტად სტაბილური ვალუტის სტატუსია. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ოქტომბრის ბოლო სავაჭრო კვირას ლარის საშუალო შეწონილი ნომინალური გაცვლითი კურსი სავაჭრო კალათის მიხედვით შერჩეულ თითქმის ყველა ვალუტის მიმართ გაუფასურდა. გამონაკლისი რუსული რუბლი იყო, რადგან ამ პერიოდში ლარის საშუალო შეწონილი კურსი რუბლთან 0.11%-ით იყო გამყარებული. დანარჩენ 9 შერჩეულ ვალუტასთან მიმართებით კი გაუფასურების ნიშნული საშუალოდ 0.75%-ს შეადგენდა. რაც შეეხება იმ ვალუტებს, რომელთა მიმართებითაც ლარი გამყარდა, ასეთი 4 იყო, სულ ყველაზე მაღალი ნიშნულით 2.45-ით ბრიტანულ სტერლინგთანაა გამყარებული, 0.92%-ით ევროსთან მიმართებით, 1.20-ით რუბლთან და 0.97-ით ლირასთან მიმართებით. გასულ კვირას წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეფექტური გაცვლითი კურსის ინდექსი 4.93%-ით ითაა გამყარებული, რაც წინა კვირის შემთხვევაში 2.44% იყო. საბოლოოდ გასულ კვირას ლარის ეფექტური ნომინალური გაცვლითი კურსის, როგორც წინა პერიოდთან, ასევე წლიურ ჭრილში გამყარების უფრო მაღალი ნიშნული ამავე პერიოდის იმპორტზე ზრდის კუთხით იმოქმედებს, რადგან ასეთ დროს იმპორტირებული საქონელი და მომსახურება, როგორც ვიცით, იაფდება, ხოლო ექსპორტზე პირიქით აღნიშნული ნიშნავს, რომ საქართველოდან საქონელი და მომსახურებების იმპორტიორი ქვეყნების ვალუტები გაუფასურებულია და მათთვის საქართველოდან იმპორტი უფრო ძვირი ღირს. მადლობა თათიამ მიმოხილოს. თითოეული მოქალაქის ჯიბეზე მნიშვნელოვნად დაისახება მედიკამენტების ფასებიც. გასულ კვირაში განახლებული სტატისტიკით ოქტომბერში მედიკამენტებზე და სამედიცინო მომსახურებაზე ფასების ზრდის ტემპი ინფლაციის საშუალო მაჩვენებელზე მეტად არის მომატებული. ტკივილგამაყუჩებელი მედიკამენტები 17%-ით, გულცის საღვთო მედიკამენტები 16%-ით გაძვირებული და კიდევ უფრო მეტად 60%-ით მაგალითად თერმომეტრის ფასი გაიზარდა. ასეთი არის საქსტატის ანგარიში. ცხადია, ის მეთოდოლოგია, რომელსაც საქსტატი იყენებს და მასშტაბი, როგორც ის ითვლის, ჩვენთვის ხელმი უცნობია, მით უმეტეს ყოველკვირეულად, თუმცა როგორც დაგპირდით, ვეცდებით, რომ ყოველ ორშაბათს გავაახლოთ მონაცემები ყველაზე მოხმარებადი მედიკამენტების ფასებთან დაკავშირებით, რისთვისაც თათია კაკიაშვილი შემოგვერდება რამდენიმე წამში ახლა პირდაპირ ეთერში. კი ბატონო, მოდი პირდაპირ გადავიდეთ თათიაზე, რომელიც მე ვიცი, რომ უკვე მზად არის შესაბამისად ჩართვისთვის. ამას აღარ ჭირდება ჩემი შესავალი ტექსტი. თათია, იმედია თავს კარგად გრძნობ და მზად ახარ ჩართვისთვის. ჩვენი რეპორტიორი თათია კაკიაშვილი უკვე მზად არის ინფორმირებისთვის მოსახლეობის და მას მივესალმებ დილამშვიდობისა გისმე ყურადღებით. დილამშვიდობისა გიორგი, ანა მივესალმები ჩვენ საქმიან მაყურებელს, როგორც მათ გასულ ორშაბათს დავპირდით, ყოველკვირეულად გავაცნობთ მედიკამენტებზე არსებულ ფასებს, თუმცა ცხადია, პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ფასების პრეზენტაციისთვის წინასწარ შევარჩიეთ ის ტოპ 10 მედიკამენტი, რომელიც ბოლო მონაცემებით ყველაზე ფართო მოხმარებისაა. ამასთან საგულისხმოა ისიც, რომ წამლების ფასები ჯერ კვირის დასაწყისში, ხოლო შემდეგ კვირის ბოლოს გავარკვია და დარეთ ერთი კვირის განმავლობაში რამდენად შეიცვალა მათი ღირებულება. ჩვენ საქმიან მაყურებელს შევახსენებ იმასაც, რომ მედიკამენტების ფასები რამდენიმე განსხვავებული სააფთიაქო ქსელიდან მოვინიშნეთ და ის, რასაც ახლა წარმოგიდგენთ, თითოეული წამლის საწყისი ღირებულება, ანუ მასზე არ მოქმედებს კონკრეტული სააფთიაქო ქსელის ფასდაკვების დღე და არც აფთიაქის ლოიალური მომხმარებლის ბარათის შეღავათები. უნდა ითქვას ისიც, რომ ზოგადად წამლების ფასებიც, ისევე როგორც სხვა ნებისმიერი პროდუქციის, არის ცვალებადი და უმეტესწილად დამოკიდებულია იმაზე, კონკრეტულ დროს ესა თუ ის მედიკამენტი არის თუ არა დეფიციტური. ამ შემთხვევაში, გიორგი, გაგვიმართლა და ჩვენ მიერ მოძიებული ტოპ მოთხოვნადი მედიკამენტებიდან არც ერთი იყო დეფიციტური. ახლა რაც შეეხება წამლების სიას და მათ ღირებულებას, კვირის დასაწყისში ფრაქსიპარენი ღირდა საშუალო 1.94 ლარი და 58 თეთრი, კვირის ბოლოს ღირებულება 207 ლარამდე და 23 თეთრამდე გაიზარდა. ქსარელტო ღირდა საშუალო 1.91 ლარი და 62 თეთრი, კვირის ბოლოს კი 203 ლარი და 85 თეთრი. შემდეგი მედიკამენტი, რომლის ფასიც ვიკვლიეთ, არის დეტრალექსი.
ფასი მთელი კვირის განმავლობაში არ შეცვლილა საბედნიეროდ და მას მომხმარებელი ნებისმიერ სააფთიაქო ქსელში 64 ლარად და 20 ცენტრად შეიძლება. მოდი სხვა მედიკამენტებზე ვისაუბროთ ახლა. შემდეგი ყველაზე მოთხოვნადი წამალი გახლავთ კარდიომაგნილი, რომლის ღირებულება ერთი კვირის განმავლობაში საშუალოდ 13-დან 14 ლარამდე და 80 ცენტრამდე გაიზარდა. მას მოყვება ტრიპლიქსამი, რომელიც ღირდა 48 ლარი და 78 თეთრი და გაძვირდა 51 ლარამდე და 90 თეთრამდე. მომდენო მედიკამენტი კი გახლავთ პრესტანსი, წამალი კვირის დასაწყისში ღირდა 41 ლარი და 83 თეთრი, კვირის ბოლოს კი 47 ლარი და 60 თეთრი. ახლა გაგაცნობ ნოშპასფას, რომელმაც 19 ლარიდან და 82 თეთრიდან უმნიშვნელოდ 19 ლარამდე და 60 თეთრამდე მოიმატა. ასევე მცირედად გაძვირდა ნატრიუმის ქლორიდიც და 4 ლარი და 65 თეთრი იყო მისი თავდაპირველი ღირებულება კვირის დასაწყისში, შემდეგ კი 4 ლარი და 95 თეთრი გახდა. რაც შეეხება კიდევ ერთ მედიკამენტს, აუგმენტეს, ის კვირის დასაწყისში ღირდა 25 ლარი და 60 თეთრი, კვირის ბოლოს კი ღირებულება 27 ლარამდე და 95 თეთრამდე მოიმატა. და ბოლოს, ყველაზე მოთხოვნადი წამლების ტოპათეულში ბოლო ადგილს იკავებს ეთანოლის სამედიცინო ხსნარი, სპირტი ასე ვთქვათ, რომლის საშუალო ღირებულებაც ბოლო ერთი კვირის განმავლობაში არ შეცვლილა და ის სტაბილურად 2 ლარს შეადგეს. მადლობა თათია, სათია კაკიაშვილმა გაგვაცნო ყველაზე მოთხოვნადი ტოპატი მედიკამენტის ღირებულება. ახლა ისევ ნინი ლონდონის უნდა მიუბრუნდეთ, რომელიც ფასების დინამიკას ამჯერზე უკვე სუპერმარკეტებში და სასურსათო მაღაზიებში არსებულ ღირებულებასთან შედარებით გაგვიზიარებს. ნინი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სხვაობები გითხარი, მოდი პირდაპირ რამდენად განსხვავდება ფასები აგრარულ ბაზარში და მარკეტში? დილამშვიდობის, კიდევ ერთხელ ანა, ბაზარსა და სუპერმარკეტებს შორის ფასები ძალიან დიდი არის, ფასებს შორის სხვაობა. მაგალითად, კარგი, რომ დავიწყოთ სხვაობით, პამიდურის ფასის ღირებულებით რომ დავიწყოთ, პამიდორი ღირს მაღაზიაში 3.5, როცა მაგალითად ბაზარში ლარი და 50-დან იწყებოდა და იყო ხარისხის მიხედვით დაყოფილი. კიტრს რაც შეეხება, მაღაზიაში კიტრის ღირებულება არის 2.5, სტაფილოს ღირებულება არის 1.5, ხახვს შეეხება მაღაზიაში ხახვის შეძენა შეგვიძლია ლარი და 20-ად, აი უკვე რაც შეეხება ხილს, ვაშლის შეძენა მაღაზიაში შეგვიძლია 3 და 50-ად და ბანანს რაც შეეხება ღირს 4 ლარი, როცა ბაზარში მაგათად ბანანის ღირებულება ლარი და 70-დან იწყებოდა. ეს არის ის შედარება, რაც ბაზარსა და სუპერმარკეტებს შორის შეგვიძლია, თუმცა რაც შეეხება უკვე სუპერმარკეტში კონკრეტულად, რასაც ვიძენთ ხოლმე პირველადი მოხმარების პროდუქტებს, პურით რომ დავიწყოთ, პური სუპერმარკეტებში ღირს ლარი და 10, გააჩნია წარმოებელს და პურს, რა თქმა უნდა, ხარისხის მიხედვით არის მისი ფასიც. ასევე კვერცხი ღირს 4 და 50, რაც შეეხება მაწონს ლარი და 80-დან იწყება. კარაქის ფასიც ყველაზე დაბალფასიანი სუპერმარკეტებში არის 6 და 50-იანი. წიწიბურა 1 კილოგრამიან შეფუთვაში ღირს დაახლოებით 5 ლარი, რაც შეეხება ბრინჯს. ბრინჯის 1 კილოიანი შეფუთვა ღირს დაახლოებით 4.5, რაც შეეხება ძეხს, ასევე 4.5 ლარიდან იწყება. სოსისის ღირებულება კი 1 კილოგრამის ფასი სუპერმარკეტებში 8 ლარიდან იწყება. ეს არის ის ფასები, რაც სუპერმარკეტებში არის ამ დროისთვის წარმოდგენილი და სავარაუდოდ პროგნოზი ისეთია, რომ ამ კვირის განმავლობაში აი ეს ფასები შენარჩუნდება და უკვე რა იქნება შემდეგ ფასების კუთხით, მოიმატებს თუ არა და შენარჩუნდება, ამას უკვე მომავალ ორშაბათს გაიგებს ჩვენი მაყურებელი საქმე ინდივის ეთერიდან. მადლობა, გადავხედავთ მომავალ კვირაშიც ფასებსაც. მადლობა ნინის, ლარის კვირიდან სიმყარე პირდაპირ აისახება ნავთობპროდუქტების ფასებსაც, რომელიც გასული კვირის განმავლობაში და პრინციპში არა მხოლოდ განსაკუთრებული ვნებათა ხელვის მიზეზი გახდა. რამდენიმე წამში გაგაცნობთ, როგორი არის ბრენდირებულ ბიზნეს ბენზინგასამართ სადგურებზე ნავთობპროდუქტების ღირებულება. რუბრიკის წარმოდგენია G-Force. ევრო 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. ისევ საქსტატის ბოლოს განახლებული მონაცემებით დავიწყებთ. ოქტომბრის ინფლაციის მაჩვენებლებით არასაკვე პროდუქტებიდან წინათვეში ყველაზე მეტად ბენზინია გაძვირებული, ფასის მატება 53%-ით იყო. ბენზინის ფასი ნოემბრის პირველ კვირაშიც გაიზარდა და ბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებზე მომატებული ხარჯების გათვალისწინებით მოსახლეობის მხრიდან განსაკუთრებული ნებათა ღელვა გამოიწვია. დაანონს და აქციად სოციალურ ქსელში სახელწოდებით უარი საწვავის ფასებს, როგორ აპირებენ სოციალურ ქსელებში ამ სლოგანის ქვეშ გაერთიანებული ადამიანები სრულად
ახსაქმელად მოქმედებას რთულია, მაგრამ რიგ შემთხვევაში ზოგიერთი ბენზინგასამართლებლის მიმართ პროტესტი გამოიხატა ეს მუქარა. აქციის მონაწილეების განცხადებით ამ მეთოდით კომპანიას გაყიდვები მოაკლდება და ფასს დაწევენ. ამის შემდეგ კი ყველა იმ კომპანიას, რომელიც საწვავის ფასს გაზრდის, ბოიკოტს გამოუცხადებენ. Ну, ასეთი არის მათი ლოგიკა. Რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს ეს გადაწყვეტილება რთული სათქმელია, მით უმეტეს რომ საერთაშორისო ბაზარზე ნავთობის ფასები ბოლო 1 წლის დინამიკას თუ შეხედავთ, ორჯერ ზრდას აჩვენებს. მაგალითად 2020 წლის 9 ნოემბერს WTI-ის ღირებულება $40 და 29 ცენტი იყო, მაშინ როცა დღეს $81 და 27 ცენტია მისი ფასი, აი გასული კვირის მაქსიმალური ფასი კი $84-საც კი აჭარბებდა. ბრენტის ტიპის ნავთობის ფასი საერთაშორისო ბაზარზე 1 წლის წინ 9 დეკემბერს თუ იყო $42 და 40 თეთრი, გასულ კვირაში მაქსიმალური ღირებულება $85 ხდებოდა და კვირის ბოლოს $82 და 74 ცენტი აჩვენა. ადგილობრივ ბრენდირებულ ბენზინგასამართლებელზე ბენზინის ფასს რაც შეეხება, რომელიც მათ კვირა საღამოს ოფიციალურ ვებგვერდებზე ჰქონდათ მითითებული, აი ასეთი სურათი გვაქვს, ჩვენ ახლა გრაფიკაზე სრულად დავინახავთ სხვადასხვა ტიპის ბენზინი რა ღირს სხვადასხვა ბენზინგასამართლებელზე და აქვე უნდა ვთქვათ, რომ ლუკოილის ოფიციალური ვებგვერდი ამ დრომდე უმოქმედოა და არ მუშაობს, შესაბამისად წვდომა მათ განახლებულ ფასებთან არ გვაქვს.